გამარჯობა. მე ვარ ირაკლი მაკასარაშვილი და ეს არის ჩვენი მეოთხე ეპიზოდი რას ვჭამთ. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ გამომწერს და თითოეულ მაყურებელს დახარჯული დროისთვის და დათმობილი ყურადღებისთვის. დღეს ჩვენ გადავწყვეტეთ განსხვავებული პროდუქტი შემოგვეთავაზებინა თქვენთვის. ქართული სწრაფი კვება. ძალიან აქტუალურია დღევანდელ ცხოვრებაში და სამყაროში ყველაზე აქტუალური და ტრენდული პროდუქტი არის რაც უფრო სწრაფად და გემრიელად მოგვაწყვეტენ საჭმელს. მით უმეტეს რომ სამყარო მიტანის სერვისია გადასული და ამის გამო გადავწყვიტეთ რომ გამოგვეძახებინა დღეს ქართული სწრაფი კვება. ობიექტს ასე ქვია ღომი და ყველი. ხო ასე ქვია. ღომი და ყველი. ძალიან საინტერესოა, ახალია და გამორჩეული. ადამიანები დასხდნენ, დაფიქრდნენ, რა გაეკეთებინათ ახალი და გადაწყვიტეს რომ შეექმნათ მეგრული სწრაფი კვების ობიექტი. მენიუ არის ძალიან საინტერესო, განსხვავებული, სხვადასხვა პოზიციები, ფასები სრულად მისაღებია, პროდუქტის ვიზუალი ძალიან საინტერესო და ლამაზია, მადისაღმძვრელი და ვფიქრობ რომ ყველა გემოვნების ადამიანისთვის უნდა იყოს რაღაც ისეთი პროდუქტი, რაც მოეწონება. ჩვენ გადავწყვიტეთ დღეს ხუთი სხვადასხვა პოზიცია შეგვეკვეთა, შევუკვეთეთ, მოდით და ერთად ვიხილოთ რა იქნება. როგორც თვით ჩვენ მეორე ეპიზოდში გვქონდა გრანდიოზული გათამაშება და თანამ ჩვენი კურიერი მოვა და საჭმლის დაგემოვნებას დავიწყებთ, ერთად ვნახოთ ფოტომასალა, როგორ მივუტანეთ ჩვენს გამარჯვებულებს ბურგერები. მაშასე, ჩვენი შეკვეთა უკვე მოსულია, ღომი და ყველი ადგილზია და გადავიდეთ დაგემოვნებაზე. თელი გულებით და სახელებით და სიყვარულით. პოზიტივი უკვე მიღებულია და საჭმელი განწყობა უკვე შექმნილია. ძალიან დიდი მადლობა. გავხსნათ და პირველი არის გებჟალია უნდა იყოს, როგორც ფერით ვატყობ და ხეთ კი ბატონო. გებჟალია სოუსთან ერთად. მითითებული არის რომ 300 გრამიანი შეფუთვებია, 500-იანი და 750-იანი. ფასით შესაბამისია. ამ შემთხვევაში გებჟალია ღირს 300 გრამი როალარი, წონა ვნახოთ რამდენია, 422. მადლობა. პირველ რიგში დავიწყოთ პრობლემებით. პირველი პრობლემა რაც შეკვეთამდე უკვე დავაფიქსირეთ არის ის რომ კოვზი და ჩანგალი ცალკე ფასი ღირს და მიუხედავად იმისა რომ თითქოს არაფერია და 50 თეთრი ღირს, ჩემი აზრით, როცა რაღაცას ვუკვეთავ, გათვალისწინებული უნდა იყოს ყველაფერი თავიდან ბოლომდე, რა მჭირდება იმისთვის რომ ეს პროდუქტი მივიღო. ჩვენ პროტესტის ნიშნად არ შევუკვეთეთ და ჩვენივე კოვზით და ჩანგლით მივირთმევთ, თუმცა არ არის ჩემი აზრით მისაღები მაინც ის რომ ცალკე ფას გვახდევინებენ, ღირდეს თვითონ გებჟალია ღირდეს 8 ლარის ნაცვლად, 8 ლარი და 50 თეთრი, მაგრამ მოყვებოდეს რაღაც ესეთი რომ ხდებოდეს, უფრო კარგი იქნებოდა. მეორე პრობლემა, არც ერთ კონტეინერს არ აწერია რომელში რა პროდუქტი დევს და მითითებული არ არის. ეხლა ლოგიკურად და ფერით მივხვდი რომ აქ გებჟალია სოუსთან ერთად არის ღომი, თუმცა მაინც სასურველი იქნებოდა რომ სახელი ეწეროს და მაინც სასურველი იქნებოდა რომ მითითებული იყოს ყველა ის ინგრედიენტი რაც შედის თუნდაც ალერგენები როგორც მინიმუმ ესე ვთქვათ. ანუ აქ ვიზუალურად რასაც ხედავ არის მარტო სოუსი და ქვეშ გებჟალია და ღომი სადაა თვითონ ქვეშ გავსინჯავ. არა, გებჟალიას რულეტი ორი კი არ არის, არის მარტო ერთი და აი არის მარტო ეს. დანარჩენი არის სოუსი, სადაც არც თუ ისე კარგად მოდის პიტნა და გებჟალიას მთელი ეშხი და მუღამი, ჩემი აზრით ეს არის რომ ეს ცოცხალი გემოები უნდა მოდიოდეს, მაინც და მაინც არ არის. მაწვნის გემოზე უფრო მიდის ეხა ეს ყველაფერი, ვიდრე ნამდვილი გებჟალიას. მაგრამ როგორც სწრაფი კვება, ცუდი მართლა არ არის. ჭამ, ხედავ რომ რაღაც ჯანკ ფუდი არ არის და გემრიელად, ცოცხლად მოდის ეს პიტნის ხარჯზე ყველაფერი ბალანსდება თითქოს. თუმცა სოუსი მაინც ბევრია. გაცილებით ბევრია. ბოლომდე თუ შეჭამ, სოუსი 40-50 გრამი მინიმუმ დაგრჩება კონტეინერში. ღომი საკმაოდ ნაზია, გემრიელია და თვითონ გებჟალიას გავსინჯავ ახლა. უუ. უუ. კარგია.
ძალიან კარგია რა. ღომი ეს ცოცხალი соуსი, ყველი. მიუხედავად იმისა, რომ ერთი პატარა ბურთულა არის და საერთოდ არ ეყოფა ამდენ ღომს და соуსს, ბალანსის პრობლემაა მარტო. გემო მისაღებია, ნორმალურია, თუმცა მაინც ვისურვებდი, რომ ცოტა მეტი ყველი იყოს. ერთი რულეტის ნაცვლად ორი იყოს და კარგი იქნებოდ. შემდეგი არის, არ ვიცი რა არის. აი ესე დავიწყოთ. ყველა ჩვენ შევუკვეთეთ 300 გრამიანი ულუფები და აქაც არის 472 გრამი. ეს ძალიან კარგია, რომ იმაზე მეტი მოგდის, ვიდრე მითითებულია და გამოვიცნოთ რა პროდუქტია. ლოგიკურად თუ მიყვებით, ჩვენ შეკვეთილი გვაქვს ღომი ბაჟეთი და სულგუნით, რომელსაც აქვს ბროწეული ამასთანავე და ეს ყველაფერი უკვე საფირმოს ხდის. და აი აქ მე ბროწეული დავინახე. გამოდის რომ ეს არის ღომი ბაჟეთი და სულგუნით, ეს უნდა ყოფილიყო 350 გრამი და არის 470 და ღირს 10 ლარი. ეგ არის. ბაჟეს სუნი აქვს. ღომს კარგად აკეთებენ ძალიან. ღომს შეიძლება მეგრელი მზარეული ყავთ აშკარად იმდენად კარგია, ნაზი, ფაფუკი, ღომურია. კარგია. ნიქუზი ისეთი ძალიან უხდება. სულგუნი ზუსტად ისეთია, ნაკლებად მარილიანი. ძალიან საინტერესო გემოები აქვს. ბაჟე მაინც და მაინც ინტენსიური არ არის, მაგრამ გემრიელი ბაჟია. ღომიც ძალიან კარგია. ფასი 10 ლარია და სავსე კონტეინერი ერთი ადამიანისთვის სრულად საკმარისია. ბროწეულის ადგილს აქ სიმართლე რომ გითხრათ, დიდად ვერ ხვდები, მაგრამ ეს მჟავე ელემენტებიც რომ შემოდის, კარგია. მაგრამ ძალიან გემრიელი. თანაც თავია ფასი კარგია. გადავიდეთ შემდეგზე. ხელსახოცებიც არ არის. გასაგებია და ყველაფერი კარგი, რომ გულიანა დამზადებთ საჭმელს, იაფიღირს, სრულად მისაღები ფასია 300-400 გრამი საჭმლისთვის 8-დან 10 ლარამდე, მაგრამ ანუ ხელსახოცები რატო არ არის? ჩანგალი და კოზი ფასიანია, გავიგეთ, მაგრამ რას ფიქრობთ, ხელსახოცებიც უნდა ღირდეს რაღაც გარკვეული თანხა თუ როგორ არის? სუფთად საჭმელი პროდუქტია, ესეც გასაგებია, მაგრამ მაინც ხოლ უნდა გავაკეთოთ რაღაც რა და არა. ეს მჭადია. კიდე ერთი პრობლემა, რომ აქ მრგვალი მჭადიდეს და იქ შეიძლება ცოტა ინტრიგნულად ჟღერდეს, მაგრამ მე რასაც უკვეთავ ზუსტად ის მინდა რომ მომივიდეს და აქ რაღაც სხვა დევს. აი აქ ეს დევს და მაგის ამონათებას შევძლებთ რაც შევუკვეთით. სერვირება და მომსახურება 0. ეს არის. კურიერმა პირდაპირ მოიტანა 2 ცალი პაკეტი ერთმანეთს დადებული და ნა შენი შეკვეთა. აი ესე. ანუ ეს არის, ვფიქრობ, ცოტა უპატივცემლოდ გამოიყურება, რომ ანუ არაფერი ხარც არ ზრდის, აქ რომ 4 ცალი სალფეტი ყოფილიყო და რავი. ეს არის ღომი მეგრული კუპატით. ვიზუალურად მაგარი სტრანად გამოიყურება რა. ხო, მაგრამ კუპატებზე ამ ვიდეოში არ ვიხუმრებთ. ზუსტად ვიცი მეგრული კუპატი რისგანაც შედგება, მაგრამ აი ამ მდგომარეობით დაკეპილი ნაწლავები დევს. სამეგრელოშიც ნამყოფი ვარ. მეგრული კუპატიც მიჭამია და გამოშტერებული ვარ კიდევაც, მაგრამ მსგავსი იქ არაფერი შემოხვედრია. აი. ცოტა ისე რომ დაამუშავო, რომ არ ჩანდეს ეს ნაწლავი, ხო შეიძლება. აი, აი, აი. თლიანად ნაწლავები. აუ შებოლილი გემომოდის მარტო და მეტი არაფერი. და ცხარე. მოიცადე. სადღაც გავს მეგრულ კუპატს. პროსტო ეს ამხელებად დაჭრილი ნაწლავები რა უბედურება. ეს ამას არასდროს არ შეუკვეთავდი ალბათ. კუპატით და ღომით დიდად გაოცებული არ ვარ და პირდაპირ გადავიდეთ შემდეგზე, იმიტომ რომ დიდხანს არ მინდა გაჩერება. რაც ყველაზე მთავარია, ყველა კერძი მოვიდა ძალიან ცხელი. ახლაც ცხელია და
სამი კერძი გავსინჯეთ უკვე და ტემპერატურა ჯერ კიდევ არის 69 გრადუსი. ეს ყველაფერი არის ძალიან კარგი და მისასალმებელი, არც ერთ ეპიზოდში ასეთი ტემპერატურა არ შეგხვედრია. ეს პლუს ძალიან კარგია. ეს არის ხარჩო ღომით. 470 გრამი, უნდა ყოფილიყო 300. წონებთან ძალიან კარგად ხართ. გემოები კარგია. Просто ცოტა ყურადღება მიაქციეთ მომხმარებლებსაც. ჩანგალი და ნახელსახოცები რომ გჭირდება, ეს ცოტა გასათვალისწინებელი ფაქტორია, მე თუ მკითხავთ. ორა ხარჩოსუნი აქვს. ძალიან კარგად გამოიყურება ვიზუალურადაც და სუნი ძალიან კარგი აქვს. Просто ხორცი ძალიან პატარა ქუცმაცებად არის. საქონლის ხარჩოა. კი ბატონო. ძალიან გემრიელად გამოიყურება. კარგია და რაც ყველაზე მთავარია, ღომი და ხარჩო ღირს 12 ლარი. 12 ლარად ერთ კარგულ უფა საჭმელს ხებულობ და ჭამის შემდეგ ხარ ისევ ადამიანურად საჭმელს ჭამ და არა ჯანკ ფუდს რაღაც როგორც წეგან თქვი. მე თუ მკითხავს ზუსტად ისეთი გემო აქვს როგორც უნდა კონდეს სწრაფი კვების ხარჩოს. ეს არის 10 წუთის მომზადება. გაპ გაუკეთა, გავუშვი პირდაპირ. მოდის გავარვარებული. მოდის ერთი საუსე კონტეინერი და ფასი გემო ყველაფერი რომ შევაჯამოთ, მხოლოდ იმის დანაკლისი მაქვს რომ აქ მაკლია ხელსახოცები და დასრული თითები მრჩება. მეტი არაფერი. ძალიან კარგია. ეს კიდე უნდა შევჭამ. მართლა ძალიან გემრიელი. ამას ხშირად შეუკეთავდი მაგალითად მე. გასხმა იმენა. და ბოლოს ჩვენი დასასრული კერძი, ესე ვთქვათ, არის ლობიო. ლობიო ღირს 8 ლარი და არის 300 გრამი. და ჩემთვის ძალიან საყვარელი კერძია, გიჟდები ლობიოზე. ამას არ ვაპატიებ, არავის თუ ეს არ იქნება 393. ყველაზე ზუსტად ლობიოა დასმული, იმიტომ რომ ძვირადღირებული პროდუქტია, ყველასთვის საყვარელი და ტემპერატურა 57. ბოლო კერცს სინჯავთ და 57 გრადუსია და სხვა ობიექტებიდან ბოლო კერცს რომ სინჯავთ 26-25. იმდენად ცხელი მოვიდა ყველაფერი, რომ ჭამა მიჭირს და ძალიან კარგია ეს ყველაფერი. მაგარია. ლობიოს კონსისტენციის შესამოწმებლად გამოგვადგება ჩანგალი. სისქე კარგი აქვს. ეს ლობიო არ არის. მეგრულებს მიაწექით და აცადეთ იმერლებს ლობიოს გაკეთება რა. ლობიოს ასოციაციას მარტო ის მიწევს, რომ აქ არის კონდარი და რაც ყველაზე მთავარია, ყველა კერჩი მარილი არის ძალიან ცოტა. ბალანსის ნაკლებობა კი არა, თითქმის უმარილო არის ყველაფერი. ეს არც თუ ისე კარგია, იმიტომ რომ როგორც მინიმუმ საშუალო მარილიანობის მოყარული ადამიანისთვის უნდა იყოს დამაკმაყოფილებელი და არც აქ და არც წინა 4 კერჩში მარილი არ არის. ლობიოსთან ერთად ჭადი შეგვიძლია გავსინჯოთ. არა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან სქელია ჭადი, გამომცხვარი არის თავიდან ბოლომდე. უცხიმოდ გამომცხარია და მჭადის გემოც აქვს. თვალი ისეთი ვერ არის, როგორც ფოტოზე ვარსკვლავი იყო განსხვავებული, მაგრამ ლობიოსთან წავა ესეთ მდგომარეობაში. საბოლოო ჯამში ცუდი არც ის არ არის, მაგრამ აი ლობიოს ეშხი არ აქვს რა. გავაკეთოთ შეჯამება ღომი და ყველის. ძალიან საინტერესო ობიექტია, ბევრი დეტალი აქვს ის, რაც უნდა მოგწონდეს. რაც მთავარია, მისასალმებელია ეს ნოვაცია, რომ ცდილობენ ადამიანები, რომ ქართული სწრაფი კვება გააკეთონ, ცდილობენ, რომ ლოკალური პროდუქტები შექმნან ყველაფერი და ნაცნობი გემოები წამოწიონ წინ, ტემპერატურას ინარჩუნებენ. მე ვფიქრობდი, რომ ამ სიახლის ხარჯზე დაკარგული უნდა ყოფილიყო ის ტექნიკა და უნდა დაჩრდილულიყო ის პროდუქტი, რასაც ჩვენ მივიღებდით. თუმცა ესე არ აღმოჩნდა.
ყველაფერი მოვიდა ადეკვატურ მდგომარეობაში, სწორი ტემპერატურა, კარგი შეფუთვა, არანაირად დასრული არ იყო კონტეინერები გარედან. ერთადერთი დეტალი რაც არის ის, რომ ჩვენ ხუთი სხვადასხვა საჭმელი შევუკვეთეთ და ვიზუალურად ვერ გავარჩევდით რომელი რა იყო. ყველაზე მეტად რომელიც მოგვეწონა იყო ღომი, ბაჟეთი და ყველი. საფირმო პოზიცია და ძალიან კარგი იყო. შემდეგ იყო ხარჩოც, კარგი ერთ-ერთი, უნაზესი ხორცი და დაბალანსებული соуსი, მაგრამ როგორც წეღამ თქვი, მარილის პრობლემა ყველგან არის აბსოლუტურად. ყველი არის თუ არა პოზიციაში, მაინც არის. გებჟალია ასე თუ ისე ნორმალურია, დავაკლებდი შეფასებას იმის გამო, რომ ერთი რულეტი იდო გებჟალიას მხოლოდ ეგ არის და ეგ. და რასაც საერთოდ ამოვიღებდი და არასდროს არ შეუკვეთავდი და გავანადგურებდი, დავწვავდი, ეს იყო კუპატი. და თან ეს, რავი, აღარ მინდა რომ სოსისზე ვიღადაო, მაგრამ რაღაცა ისეთი გადათხლეშილი სოსისი რო გდია, რავი რა, მე კიდე რამეს იტყვით. არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო და დაგვიწერეთ კომენტარებში შემდეგ რა პოზიცია ან რომელი კონკრეტული რესტორანი გაინტერესებთ, გამოვიძახოთ, შეუკვეთოთ და ერთად განვიხილოთ, გავიაროთ ყველა ის პოზიცია, რომელიც აქტუალურია და რომელსაც თვლით რომ იმ ობიექტს მოეთხოვება რომ კარგი იყოს. დროებით.